არსება მახარად თორმეტი წლის სწავლობ ივეჯ სკოლაში. ჩემი საყვარელი საქმიანობა არის ფეხბურთი. დაახლოებით 7 თვე რაც ვადიარ ბათუმის დინამოში. აიქამდე მეგობრებთან ერთად თამაშობდი სტადიონზე. თამაშობ ცენტრალური მცველის პოზიციაზე. ადრე ვთამაშობდი მარცხენა ნახევარმცველად. ბათუმის დინამოში ხშირად გვაქვს შეჯიბრებები სხვადასხვა გუნდებთან. მაგალითად მეორე გუნდთან ან სხვადასხვა წლიანებთან. ყველაზე მეტად დამამახსოვრდა, როდესაც ვთამაშებოდი 2010 წლიანების მეორე გუნდს, კარგად გამოვიჩინე იქ თავი და ძალიან მომეწონა თამაშიც. ვერ გადამირჩენია ჩემი გუნდი, მაგრამ ერთი მომენტი განსაკუთრებულად მახსოვს, როდესაც ცარიელი კარებიდან გამოვიტანე ბურთი. რა თქმა უნდა, ისიც ქონია, რომ ჩემს გამო გასულა გოლი. როდესაც შემთხვევით არასწორად მეც ჩემი ანსპასი და მეტოქე ჩამოიწია და გოლი გავიდა. გუნდის ფორმები ჯერ არ გვაქვს. ჩემი ნება რა იყოს, ვითამაშებდით ლურჯი ფერით, როგორც დინამო ბათუმი შეეფერება და ვიქნებოდი 4 ნომერი. ჩემი საყვარელი ფეხბურთელი არის პაულ პოგბა, ნახევარდაცვა არის და მისი გულშემატკივარი რო უკვე დიდი ხანი. საყვარელი გუნდი არის ნაპოლი. ჩემი საფეხბურთო კარიერა წარმომიდგენია, როდესაც პირველად გადავალ დინამოს ბათუმში, შემდეგ გადავალ დორტმუნდში და ბოლოს ვითამაშებ რეალ მადრიდში. ასევე სიამონებით ვითამაშებდი საქართველოს ნაკრებში 4 ნომრით. ბათუმის დინამოში ჩემი მწვრთნელი არის ალი გამასალებელი. არის კარგი, კაცშევებსაც ძლევა, ხშირად გვავარჯიშებს შეცდომებზე, რომლებიც ჩვენ ორგანიზებული თამაშების დროს და საკმაოდ კარგი მწვრთნელია. თუ ბერჯერ ერთ და იგივე შეცდომა დაუშვით, შეიძლება გაპრასტეს. ფეხბურთი არ მახსოვს უსად ვინ შემაყარა, მაგრამ მე დავინტერესდი ფეხბურთით, როდესაც მე პატარა ვიყავი, მეგობრებთან ხშირად თამაშობდი და მინდოდა პროფესიონალი ფეხბურთელი გამოსულიყავი. ახლა მინდა ვიყო 19 წლის, რადგან მაინტერესებს ჩემი შედეგები, შეიძლება სხვა გუნდსაც ვიყიდე, კონტრაქტი გამეფორმებია და ჩემი საფეხბურთო კარიერა ამაწყო. ჩემი სკოლა ფეხბურთში ხელს არ მეშლის, გახანგრიობულ შურჩები უბრალოდ და მიწევს სოდათი ადრე წამოსვლა. აი ესე ვსწავლობ ძალიან კარგ სკოლაში. ჩემი სკოლა იმიტომ მომწონს, რომ კლასელები არიან ძალიან მეგობრულები და ასევე მომწონს მასწავლებლები. ჩემ სკოლაში ყველაზე ძლიერი არის ჩემი საუკეთესო მეგობარი ალექსანდრე ასამბაძე. ყველაზე ჭკვიანი კი არის ჩემი მეორე საუკეთესო მეგობარი დათო ვაშენიც. ყველაზე მშვიდი არის ნიკა ვილიაც. მე არ ყველაზე მომავლე, მაგრამ ასევე კარგად ვსწავლობ. ჩემი საყვარელი საგნებია სპორტი და ინგლისური. ინგლისური სკოლაში მაქვს მასწავლებელი დიდი ხანი ასწავლობ. კიდე მინდა ვიცოდე ფრანგული ენა. ჩემი საყვარელი მასწავლებელი არის დარინა კახიძე, მაგრამ სხვა მასწავლებლებს მიყვარს. მე რომ მასწავლებელი ვიყო, ვიქნებოდი ქართულის მასწავლებელი. თუ მოსწავლე არ დამიჯერებს და პატივს არ ცემს, მე ვიღებდი შესაბამის ზომებს და გაჩნია რა თქმა უნდა რას დაშავებდეს. თუ მაინც ადამიანებ და როგორც ჩემი დაბრიგებელი აკეთებს, დავაკნევდი ორი აკვეთილი ფეხს. მე ჩემი სკოლის დირექტორი ვიყო, დავამატებდი სხვადასხვა სპორტის მოედანს, როგორიცაა კალათბურთი, ტენისი და ასე შემდეგ. ასევე დიდასვენებებს უფრო გავადიდებდი, დაახლოებით 1 საათიანი ან 1.5-იანი დაგაკვეთილების შორის დასვენებები, დაახლოებით 15-20 წუთი. ასევე სასადლოს მენიუში დავამატებდი ჩიზბურგერს, ხინკალს, მაგრამ რა თქმა უნდა არა ყოველ დღე, რომ ბავშვებმა არ იკვებონ არაჯანს. ახლა ჩემი საყვარელი საჭმელი არის ხინკალი. ზლაზე შემიძლია შევჭამო 7-დან მაქსიმუმ 8. მაქსიმუმს ხა? დედიკო არის ძალიან ლამაზი, ყველა საიდუმლოებს ეუბნები, არ უმალავ არც ერთ საიდუმლოს, ძალიან გახსნილად ველაპარაკები და არ მეშინია არაფერს მომისცემ. ასევე არის ძალიან ზრუნველი და თბილი. მე ვარ მეგობრული და ადამიანის შეყვარება ადვილად შემიძლია და მასზე მინდა და კიდე ვარ კომფორტული. ზოგადად ბიჭი უნდა იყოს მეგობრული, უნდა ცემდეს გოგოს პატივს, რა თქმა უნდა. უნდა იყოს ცელკი, მაგრამ ისე არა, რომ ცუდნიშნებზე სწავლობდეს. გოგო ჩემი აზრით უნდა იყოს თბილი, მეგობრული ბიჭების მიმართ და უნდა იყოს ბიჭების მიმართ უხეში. ჩემი შეყვარებული ზუსტად ასეთია. ჩემი აზრით ცოლს მოვიყარა, როდესაც ვიქნები 23 წლის. მეყოლება ორი შვილი, ბიჭს ვარქმევ ლუკას და გოგოს სახელის დარქმევას მევანდობ ჩემს ცოლს. და კითხვა მეყვარს, თუ წიგნი საინტერესო არის. ჩემი საყვარელი წიგნი არის საიდუმლო კონძული, ძალიან საინტერესო და შინაარსობრივია. მე რომ წერალი ვიყო, წიგს დავწერდი საოცრების შესახებ, რომ ბავშვების ზმნისდელი და საინტერესო იყოს. ჯადოსნური ჯოხი რომ კონდეს, ყველა ადამიანს სამსურველს შეუსრულებდი. სამოგზაურო სიამოვნებით წავიდე დუბაიში, რადგან ვიცი რომ ძალიან ლამაზია. ვერი ფული რომ კონდეს, ვიყიდი ჩემს საოცნებო წყალქვეშა ნავს, ასევე სხვადასხვა მანქანას და უზარმაზარ სახლს თავისი აუზით. და ჩემს სულშურთან ერთად ვიცხოვრებდით კვირა და ბედნიერად. წინა მონაწილემ დამიტოვა ასეთი შეკითხვა. დროში მოგზაურობა რა შემეძლოს, სად ვიმოგზაურებდი? მე სიამოვნებით ვიმოგზაურებდი 20 საუკუნეში, რადგან ცხოვრება უფრო საინტერესო იყო, უფრო მეგობრებს და სწავლას ანიჭებდა ხალხი უპირატესობას და არ იყო ყველა დამოკიდებული კომპიუტერულ თამაშებზე და ტელეფონზე. შემდეგ მონაწილეს უტოვა ასეთ შეკითხვას: რომელი სუპერძალა უნდა რომ გქონდეს და რაში გამოიყენებდა ეს? მე მინდა რომ გქონდეს დროში მოგზაურობის სუპერძალა. დაბრუნებოდი წარსულში და რაღაცებს უკეთესობისკენ შევცვლიდი. ბედნიერება არის ოჯახი და ოჯახის წევრების სიყვარული. მე ვარ ბედნიერი ადამიანი. თუ მოგეწონათ ჩემი ვიდეო, გამოიწერეთ რჩეული თაობის არხი.